Միզեզ ես արիրոմ ես կարտուելի խալխիս նեբարի դագվետ հարի կարտուելի խալխիս։ Իս միզեզի սարածույ հայ, ուտայիչի սարածույ հայ, ոզրվեջի սարածույ հայ կաժելուս։ Դե հարի միզեզ ჩვენ კლავობრუნდებით მცხეთას, სადაც ჩემი კოლეგა გიორგი მანჯავიძე მუშაობს და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გიორგი, შემოვიდნენ თუ არა ის კოლონები, რომელსაც აქციაზე ელოდებიან? ამჯერად ჩვენთან იყოს ბატონ გივიშო. თქვენი ჩართვა თქო, ქართული ეცნობა. ჩართვა, ჩართვა რა, გამიგებია. ჯერერთი ფელჩემი ცხოვრება მე ხალხის სამსახურში მაქვს გატარებული, მეც და ჩემს კოლეგებსაც და მაშინ ვარ ბედნიერი, როდესაც სცენაზე და დარბაზი ბედნიერია. ახლა მაინტერესებს რა ხდება ჩემ ქვეყანაში, რა უნდა ხალხს აცვლილებია. ჩვენ ყველგან დავდივართ, არავინ არ ფიქრობს რომ აი გამოიქეცით და ქართული ოცნება. არა, პირი საქართველო უნდა იყოს ყველას ოცნება და ქართველი კაცის კარგად და ჯანმრთელად ყოფნა და ქართული მიწის ბედნიერება და ხალხის ბედნიერება. ამიტომ გვაინტერესებს რა განწყობა ხალხს, რას ფიქრობს, როგორ არის, რანაირად. ჩვენც ახლა ჩვენი გადაწყვეტილება გვაქვს მიღებული და არავინ არ აძალებს, არავის გენათოერა ჩემ ჭკვაზე გადმოდიო. როგორც გადაწყვეტილებას მიიღებ, როგორ ჩათვლი, რომ შენ ქვეყანა, შენ ხალხ, შენ ჯილაკ შეიძლება, ის გადაწყვეტილება უნდა მიიღო. არაფერი არ არის აქ სადაო და ხაჩო. აი მე ძალიან მომწონს, რომ ბევრი ხალხია დაინტერესებულები არიან და სულაც აინტერესებს. ამოხდება როგორი იქნება მომავალი ჩვენი ქვეყნის. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ დროებით ისევ გემშვიდობები და ამჯერად მალხაზ ჩკარდობა ჩაგერთვებათ მომულებას მომართალებით. მადლობა გიორგი, ეს გიორგი მანჯავიძე იყო. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ევანიშვილი დილიდან მცხეთა მთიანეთის სოფლებში მოსახლეობასთან შეხვედრებს მართავდა. ბიძინა ევანიშვილმა გერგეთის სამებაც მოილოცა და უხუც ესებ შეხვდა. კოალიციის ლიდერი ადგილობრივებს მთის პრობლემებზე ესაუბრა. გერგეთში ევანიშვილთან ერთად გოგი თოფაზეც იმყოფებოდა. ხეთაში თქვენ ახლა შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში ადევნოთ თვალი ბიზნეს ევანიშვილის კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის მისვლას მცხეთაში აქციაზე. ის რამდენიმე წუთის SSA მივიდა აქციაზე და თქვენ ამ ყველაფერს პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ ადევნოთ თვალი. მე ერთი და მოვრჩებით მე ყოფა. ეს შეიძლება იყოს რომ დამშენებლია. ხო.
კეთილი, ბოროტი კეთილად იხილება, ვითარცა წერი ლარს. ძმანო ქართველო, აქედან, ანუ ცხეთიდან გადაარჩინა ფარნავაზმა საქართველო და შექმნა იბერიის გაერთიანებული სახელმწიფო. მას ძურძუკნი და მხოველი მეომარნი ჩამოხვნენ არაგვის ხეობიდან და მოახდინეს ის, რაც მოხდა. ცხეთიდან გააბრწყინა ქრისტეს კვართმა იბერია. აქ მოვიდა წმინდანინო და შევიდა ბოდავს და ხახმაც და ბეთლემს. დიდი დღემდე შეუცნობი მისი შეიმოს არაბის ჩავიდნენ ყოპალა იახსარი, ამირანი და ძმანი მისნი ჩაბალხეთს. ხეთებისა და სხვა ინდოევროპელების ბარბაროსებთან საბრძოლელად და გადაარჩინეს იბერიის ცივილიზაცია, კავკასიური იბერიული ცივილიზაცია და გადაარჩინეს ერი. აქ არაბის ხეობაში კავკასიის სოლარულ ტალში ჩამოყალიბდა მეომართა საკრალური კასტა და ერის მეობრივი დაცვის საკულტო კერები. კარატეს, ხადას, ხადუს, გერგეტის, ბუდანის, ლომისის, ლაშარის, ბეთლემის, ფხიტურ სახით შეიქმნა სამეურნეო სისტემები, შეიქმნა სამკურნალო სამჭედლო კერები. ცხეთიდან შედიოდა აქ იბერიის საკრალური ენერგია, იკუმშებოდა და კვლა უკან ბრუნდებოდა ბაქტრიონზე, ბწანისზე, თემურლენგისა თუ პომპეუსის ომებში. ახლა კვლავ დაგვიდგა სამშობლოს გადარჩენის ჟამი არაგვერნო, კვლავ დაგვიდგა ახალი ბრძოლის დრო. კავკასიაში არის გონი, რომელსაც შეუძლია ცივილიზაციათა შობა და სოფლიო კულტურათა განახლება. ბრძანება ჰეგელი, მართლაც აქ იბერიაში ყოველთვის იშება პიროვნება, გონი და ენერგია, რომელსაც შეუძლია რაღაცის გადარჩენა. ახლაც მოდის და მოვიდა, მაგრამ იგი არ არის ღმერთი, არც ბელადომანი კეისარი, არც ხადაგი. მოვიდა კაცი, გაბრწყინებული სამშობლო სიყვარული და მისი გადარჩენის მისიით. იგი მოვიდა მშვიდობით, თქვენ რომ ეუბნებით უეცრად მოსულს, შორეულ სტუმარს, მოხელ მშვიდობითო. მშვიდობა დიდი საქმეა. იგი მოვიდა რწმენით და სიყვარულით და ნიშნად და საწამებლად ამისა ქართველ ერს დაუდგა ტაძარი სამებისა. მეოცდაერთე საუკუნის ძველი ცხოველი, ვენდოთ მირწმუნოთ მისი. აი ისიც ბატონი ბიძინა ივანიშვილი თქვენს წინაშია, თქვენთან შესახვედრა. მიესალმოთ მას, მიესალმოთ მას.
მოგესალმებით და მადლობა მინდა გადაგიხადოთ დღეს აქ შეკრებისათვის. მე დღეს თქვენთან შეხვედრა გერგეთიდან დავიწყე. სტეპანწმინდასა და ფათანაურშიც ვიყავი. ივლისში, 14 ივლისს შავსვეს უმრებით ვაჟაობას დავესწრებით. ქარგაში ვატირებ დასვას. დუშელებსა და თიანეთელებსაც ვეწვევი. ყველგან მივალ, ყველა გასაჭირს გავიზიარებ. ამას პირდებით. ვიესალმები სულიად საქართველოს. ვიესალმები ცხეთა თიანეთს. ყაზბეგს, დუშეთს, თიანეთს, ჩვენს მოუშიშებელ ტივის ახალ გორს. დღეს აქ ცხეთაში ამ უძველეს ქართულ მიწაზე შევიგრიბეთ, რათა მხარდაჭერა გამოუცხადოთ ერთმანეთს. თისა და ბარის ხალხი აქ საერთო გასაჭირმა შეგვყარა. თუ დროზე არ უპატრონებთ და თუ დროზე არ მივხედეთ, ჩვენი სამშობლო შეიძლება ხელიდან გამოგვეცალოს. საქართველოს გარდა კი ჩვენ სხვა სამშობლო არ გაგვაჩნია. საქართველოა ჩვენი სამშობლო. საქართველოს გაუმარ! ჯო! საქართველოს გაუმარ! ჯო! საქართველოს გაუმარ! ჯო! საქართველოა ჩვენი სამშობლო. საქართველოა ჩვენი სამშობლო და მის სიყვარულს ვერავინ ამიგდალავს. მე აქ ვიცხოვრებ და ჩემი ხალხის სიყვარულში დავიხარჯები. მე მინდა ჩემს ხალხს ვემსახურო. გაჭირებული ყოფა შეუსუბუქო. და ამისთვის ყველაფერს გავიგებ. სიცოცხლის ფასადაც რომ დანიშნეს. საქართველოს გაუმარ! ჯო! გაუმარ! ჯო! გაუმარ! ჯო! ამიტომაც დგომა უდიდეს პასუხისმგებლობას მაკისრებს. აქ თავდადებით და თავგანწირვით ვერავის გააკვირვებთ. აქ ნათქვამ თითოეულ სიტყვას განსაკუთრებული ძალა აქვს, რადგან არსად ისე არ იგრძნობა ჩვენი ისტორია, ჩვენი წინაპრების სულის გამოძახილი, როგორც აქ ამ უძველეს ქალაქში, ცხეთაში. სწორედ აქ ამ ადგილას არმაზის ფის ძირას ტყისა და არაგვის შესართავთან დააფუძნა ფარნავაზმა ქართული სახელმწიფო. აქი გადაგა წმინდა ნინო ქრისტიანობა და აქვე არმაში კერბები დაამსხვრია. აქ ამ ქალაქში 326 წელს მეფე მირიანმა ქრისტიანობა მიიღო და შემდეგ იგი სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადა. სწორედ მაშინ გადაწყდა საქართველოს მომავალი განვითარების ბედი. სწორედ მაშინ ჩაეყარა საფუძველი ჩვენი ქვეყნის არჩევანს გამხდარიყო ევროპული ცივილიზაციის ნაწილი. მრავალი ისტორიული ქარტეხილის მიუხედავად, მრავალი განსაცდელის მიუხედავად, საქართველო დღესაც ამ არჩევნის ერთგული რჩება. დღეს ჩვენ აქ ჩვენი ქვეყნის ისტორიის, კულტურისა და სულიერების შუაგულში დგავართ. ჯვარი და სვეტი ცხოველი, ეს ორი ტაძარი ჩვენი ისტორიის არა დასაწყის, არამედ უწყვეტობას აღნიშნავს. რადგან ეს ტაძრები თარიღ ადგილზე არ აღშენებულა. ეს ტაძრები ძველი წარმართული სალოცავების ადგილზე და მათ მაგივრად აიგო. ჩვენ მართლაც თვანუწვნელი ისტორია გვაქვს და ეს ისტორია რაც არ უნდა ხშირად გაიმეორონ 2003 წელს ნამდვილად არ დაწყებულა. ხეთ
რამდენი ხალხია უკან ხედავთ თქვენს უკან რამდენი ხალხია თვალი არ ცდება ძალიან ბევრი ვართ საქართველოსო აი მართობაშია ჩვენი ძალა აი ეს ერთად დაძგეთ და გამარჯობა წინ არაფერი არ დაუძგება ქეთამ ძიანეთი ჩვენი სამშობლო ციხესიმაგრე ცეული კარიბჭეა შავი ხევსურეთი ქიულეთი გუდამაყარი ნისხევი ყაზბეგი დუშეთი ჩვენი ქვეყნის სიმდიდრე და ძალა ვაშკაცი მოსახლეობით რომელიც ყოველთვის იდგა სამშობლოს სადარაჯოზე ქართველი კაცის ღირსების კულტურისა და ტრადიციების სადარაჯოზე სტუმარმა სიმძლობას მეგობრობას ძმადნაფიცობას მოყვასის სიყვარულს თაში განსაკუთრებული ფასი აქვს თამ შექმნა უნიკალური ფოლკლორი გენიალური ხალხური პოეზია სწორედ თაში ალბათ ისე როგორც არსაც სხვაგან ნისლი ფიქრია მთებისა თქვენ და გენახართ დღეს როდესაც ჩვენ გერგეთზე ავედით გერგეთის წინ ყურო ამთა როგორ იყო ჩახლული ნისლებში და როგორ იყო ებჯინებოდა ცას თადა დედამიწა იყო გაერთიანებული საოცარი სანახაობა ნახეთ დღეს გერგეთიდან ესეთი სანახაობა შეიძლება ძალიან ხშირად არ იყოს საოცრება იყო და ჩვენი გერგეთო ჩვენი ყურო იყო საოცრად ფიქრებში ჩართული როგორც ამას ვაჟა იყოდა შემთხვევით რა თქმა უნდა არც ის არის რა თქმა უნდა არც ის არის შემთხვევითი რომ ესეთ ლამაზ კუთხეში ესეთი ვაშკაცი ხალხი ცხოვრობს და ეს არ არის შემთხვევითი რა თქმა უნდა არც ის არის შემთხვევითი რომ ამ თების წიაღში დაიბადა ჩვენი გენიოსი ვაჟავ შარელა და ის უნდა იყოს შემთხვევითი და ესე ჩვენი უბედურება რომ სწორედ ვაჟამ სიღარიბეში დალია სული ვაჟამ რომელმაც ალუდა ქეთელაური სტუმარ მასპინძელი და სხვა შედევრები დაუტოვა კაცობრიობას ამბობს რომ კაცისთვის ღირსება ამ თავარი მეტიც რომ ღირსება არა მარტო სიცოცხლეზე სახელზე მეტიც კი არის ნუ იქნები სახელოვანი იყავი ღირსეული თუნდაც შენი მეხოთმე და მეთამაქებარი საზოგადოება დაგიპირისპირდე როცა საზოგადოება თუნდაც ეფიკასის ღირსებას დაუპირისპირდება ასეთი საზოგადოება თვითმაყოფილ ჯოგად გადაიქცევა და შესაბამისად კაპიკია მისი ფასი აი ეს თავარი სათმელი გითხრა ვაჟავ შარელამ ამ ღირებულებებს უნდა ეფუძნებოდეს ქართული სახელმწიფო და ჩვენ სწორედ ასეთ ქვეყანას ავაშენებთ უღირსობას ღირსებას დაუპირისპირებთ ამ ქვეყანაში მცხოვრები თვითოული ადამიანის თვითოული მოქალაქის ღირსებას დავითავ პირდებით აი ამ ღირებულებების კულტურისა და ტრადიციის ხალხს დაუპირისპირდა ეს ხელისუფლება და მისი დამარცხება მოინდომა მაგრამ ამ ბრძოლაში თავად მარცხდება მე პირდაპირობა მიყვარს არ ვამბობ რომ ჩვენს ხელისუფლებაში ყველა უწესო ან ყველა ურიგო ადამიანია მაგრამ არც ფაქტების შელამაზება ჩვევია ყველამ ვიცით რომ უწესრიგობა არც მანამდე გვაგდა მაგრამ ამ ხელისუფლებამ მას სისტემური სახე მისცა ამასთან შეგუება დანაშაულია უკვე ჩვენ ბოლოს მოუგებთ უწესრიგობას ჩვენს ქვეყანაში ამის გარეშე ქართული ოცნება არ ასრულდება თავისუფლებას კი მხოლოდ სამართლიანი კანონებისა და წესრიგის ხარნი ადგზე შეუძლია არსებობა უწესრიგობასა და ქაოსში თავისუფლებას უბრალოდ არ დაეძგომება მე თქვენ გვიდებით რომ ქართული ოცნება მოიპოვებს და დაამკვიდრებს სამართლიანობას წესრიგს თავისუფლებას ჩვენ თავისუფლებას გაუმარჯოს ჩვენ თავისუფლებას გაუმარჯოს ჩვენ ისეთ ქვეყანაზე ვოცნებობთ სადაც საკუთარი წარსულის მიჩქმალვას კი არ ცდილობენ არამედ პატის მიაგებენ წინაპართა ღვაწლს ჩვენ ისეთ ქვეყანაზე ვოცნებობთ სადაც ადამიანის ღირსებას პატივს სცემენ სადაც ნიჭი და შრომა დაფასებული იქნება ამ ხელისუფლებას ეს ქვეყანა რომ ყარებოდა ამ მადლიან მხარეს სიმშილის პირას არ მიიყვანდა ციდუხჭირეში არ ამოხდიდა სულს ასეთ გულღია და სიცოცხლის მოყარე ხალხს
მომავლის იმეს არ მოუსმობდა, არ გამტარებდა და მის სხვა ქვეყნად და სხვა ხალხად გადაქცევას არ განიზრახავდა. როგორ შეიძლება მოგინდეს, რომ ხეთა, შავი, ხევსურეთი, თიულეთი, გუდამაყარი, ქსნისხევი, ყაზბეგი, დუშეთი რამე სხვას დაამსგავსო? მე და ვერ შეძლებენ, რა თქმა უნდა, ვერ შეძლებენ. მე დარწმუნებული ვარ, რომ სწორი, გააზრებული, თანმიმდევრული პოლიტიკით ჩვენი ქვეყანა თავს დააღწევს გაჭირვებას და ჩვენ ვეღარავინ ვეღარ შეძლებს უკან დაქციოს და შეაჩეროს საქართველოს სვლა დემოკრატიისაკენ, თანამედროვე სამყაროსაკენ. დღეს აქ ერთმანეთს სიტყვა მივცეთ, რომ ერთად ვიბრძოლებთ ჩვენი სამშობლოსათვის, ჩვენი ქვეყნისათვის, ჩვენი უფლებებისათვის, ჩვენი ოჯახებისათვის, ჩვენი მომავლისათვის. დღეს ჩვენ ყველანი თანამებრძოლები ვართ. ჩვენ გამარჯვებას გაუმარ ბრძოლს, ჩვენ სამშობლოს გაუმარ ბრძოლს. მე ახლა თქვენთან ერთად სიმართლეს მინდა გაუსოროთ ვალე. სიმართლე კი არის ჩვენი ხალხის სიღარიბე და გაჭირვება. უამრავი უდანაშაულო პატიმარი და რაც ყველაზეა და ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ დღეს გაგვაჩნია ოკუპირებული ტერიტორიები. დარწმუნებული ვარ, დღეს აქ ჩვენ შორის წეროვანის ახალი მოსახლეებიც დგანან. ახალი იმიტომ, რომ ბედის უკუღმართობით საკუთარი სოფლებიდან აიყარნენ და თავისსავე სამშობლოში დევნილებად იქცნენ. მთელ საქართველოში ყველაზე მებრძოლმა და შეუპოვარმა ხალხმა წარმოუდგენელ გასაცეს, წარმოუდგენელ კივილს, წარმოუდგენელ გაჭირვებას გაუძლო. უახლოესი ადამიანები ომში დაკარგა. მათ წინაშე მინდა ქედი მოვიხარო. მინდა მიმართო ამ ადამიანებს საკუთარ სახლებში დაბრუნებამდე ჩვენ ყველა პირობა შეგიქმნით, რათა სასწრაფოდ გაემართოთ წელში. თქვენ ნორმალური ცხოვრების შესაძლებლობა უნდა გქონდეთ. თქვენ აღარ იქნებით ხელისუფლების მოწყალებაზე დამოკიდებული. თქვენ ღირსეული კუთხის ღირსეული შვილები ღირსეულ ცხოვრებას შეძლებთ. მე ამის სიტყვას გაძლევ. დაპირებებს ადვილად არ ვიძლევი, იმიტომ რომ სიტყვის ფასი ვიცი. ასე მიცხოვრია და ასე მიცნობე. გაუმარ ბრძოლს! დღეს ამ აქციით და სხვა მრავალათასიანი აქციებით კარგად გამოჩნდა, როგორი მხარდაჭერა აქვს ქართულ ოცნებას. სწორედ ამიტომ ხელისუფლება ყველა ღონეს მარობს, რათა დააკნინოს ამ აქციების მნიშვნელობა და გაუგონარ შეურაცხყოფას გვაყენებს. როგორც ჩვენ აქციის ორგანიზატორებს, ისე თქვენ ჩვენს მხარდაჭერებს. სააკაშვილს ისე უნდა წარმოაჩინოს, რომ ჩვენ და ჩვენი მხარდამჭერები სხვა ქვეყნიდან მიმართებით. მეტიც, გამუდმებით იმეორებს, ივანიშვილს მხოლოდ იმიტომ უდგანან გვერდში, რომ ბევრი ფული აქვსო. მე არა მაქვს ასეთი წარმოდგენა საკუთარ ხალხზე. მე არ ვაკადრებ ჩემ ხალხს ასეთ შეურაცხყოფას. მე ვიცი, რომ ჩემი თავარი კაპიტალი ჩვენი ნდობაა. ჩემი თავარი კაპიტალი ჩვენი ნდობაა, ჩემი განვლილი ცხოვრება, რომლითაც არასოდეს მიდრაბახია. მე ყოველთვის ვცდილობდი, რამდენადაც შემეძლო, დავხმარებოდი ჩემს სამშობლოს, ჩემს ხალხს. ეს ჩემს მოვალეობად მიმაჩნია და მიმაჩნია დღესაც. მაგრამ დავრწმუნდი, მხოლოდ ასეთი დახმარებით ქვეყნისა და ხალხის მდგომარეობას საგრძნობლად ვერ შევცვლიდი. ჩემი ქვეყნისა და ხალხის გაუსაზრდელ მდგომარეობას, რომ ხედავდი და ამ ხელისუფლების თავგასულობას ბოლო რომ არ უჩანდა ამან გადამაწყვეტინა პოლიტიკაში მოსვლა. მე ვერ მოვახდენ სასწაულს, მაგრამ ჩემს გუნდთან ერთად, თქვენთან ერთად ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რისი გასაკეთება შესაძლებელია,
რეალური პოლიტიკა, რეალური ნაბიჯები. აი ეს არის, რასაც კვიდები ჩვენ, რასაც კვიდები ჩვენ და აუცილებლად შევძლებთ კიდეც. ჩვენ ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებას მხოლოდ ჩვენი ხალხის ინტერესების გათვალისწინებით მივიღებთ. ხალხის დაუკითხავად ჩვენ არცერთ ნაბიჯს არ გადავდგამთ. ამ რამდენიმე თვის წინ გაიხსნა ლარსის საბაჟო. გამშველი პუნქტი. მეზობელ სახელმწიფოსთან მოწესრიგებული ურთიერთობები როგორ შეიძლება კაცარ უხაროდეს ან რამე კონდეს ამის საწინააღმდეგო. მაგრამ როცა შენ ხალხს კვლავ დამცირებულს და დაბიშავებულს ხედავ, როცა ხედავ რომ მისთვის სასიკეთო ამ საქმიდანაც არაფერი გამოვიდა, აუცილებლად გიჩნდება კითხვა. რატომ არცა და არცერთ შემთხვევაში არ ითვალისწინებს ეს ხელისუფლება თავისი ხალხის ინტერესს? განა არ შეიძლებოდა ისეთი შეთანხმების მიღწევა, რომ ლარსის გამშვები პუნქტის ამოქმედებით მეზობული ქვეყნისათვის სასიკეთოდ გადადგმული ნაბიჯი შენი ხალხისათვისაც გამოსადეგი რომ ყოფილიყო. ნუ თუ ძნელი იყო ასეთი შეთანხმების მიღწევა, რომელიც შენ ხალხსაც წაადგენდა და ცოტათი მაინც ამოასუნთქებდა. ამის პასუხი ერთია. ამ ხელისუფლებას არ აინტერესებს საკუთარი მოქალაქეების ბედი. ის გადაწყვეტილებებს არ იღებს სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე. ეს მხოლოდ ძალაუფლების შენარჩუნებისათვის გადადგმული ნაბიჯია, რომელსაც ნებისმიერ ფასად აღწევს. ეს უნდა დამთავრდეს. ხელისუფლების ყველა ნაბიჯი პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების თანხმობით უნდა იგმებოდეს და მათ ინტერესებს უნდა ემსახურებოდეს. ჩვენ ვიქნებით ის ხელისუფლება, რომელიც ამას შეძლებს, კვირდებით. გაუმარ! დღეს ერთი ადამიანი წვეთს ყველაფერს. ჩვენი ქვეყნის ყველა რეგიონში. ყველა ქალაქში და ყველა სოფელში. დღეს ხარებს განაგებენ გუბერნატორები, რომლებიც პირადად სააკაშვილის სურვილებს ემორჩილებიან. მისი ახირებების უსიტყვო შემსრულებლები არიან. ქართული ოცნება დაამკვიდრებს თვითმართველობას. ჩვენი მოქალაქეები თვითონ მიიღებენ გადაწყვეტილებას საკუთარ ქალაქებში, რაიონებსა და სოფლებში. თავად დაგეგმავენ ბიუჯეტს და თავად იქნებიან მისი დამკარგველები. კანონით იქნება განსაზღვრული ცენტრიდან რათანხა გადაეცემა ადგილობრივ თვითმართველობას. აღარასოდეს იქნება დამოკიდებული ამ თანხის ოდენობა და გადაცემა არ გადაცემის საკითხი რომელივე ჩენონიკის ნებასურვილზე. თვითმართველობის სიკეთეს ყველანი იგრძნობ და ძალიან ჩქარა იგრძნობ. ჩვენ ამას მიდებით. ერთპიროვნული მართველობის შედეგია ის მდგომარეობა, რომელშიც ქართული სოფელი ჩავარდა. სოფლის დაკნინებასთან ერთად მოსახლეობის დიდი ნაწილი სიღატაკეში აღმოჩნდა, რადგან მათი უმრავლესობა მიწაზე შრომით ირჩენდა თავს. ქვეყნის სირცხვილია ის, რომ დღევანდელი ქართული სოფელი რეალურად შიმშილობს. მოსახლეობის დიდი ნაწილი ვეღარ ახერხებს საკუთარი თავის შენახვას და ოჯახის სარჩენად უცხოეთშია გადახვეწილი. დუშეთში, ყაზბეგში, თიანეთში, ამაღალმთიან რაიონებში მთლიანად მოშლილია მეცხოველობაცა და მიწათმოქმედებაც. მიწაზე მომუშავე გლეხი მარტოკა ვეღარ უმკლავდება თავის გასაჭირს. საქართველოს მთიანეთის სოფლები, რომლებიც საუკუნეების განმავლობაში ჩვენი ქვეყნის კარიბჭის ფუნქციას ასრულებდნენ, დღეს იცლება იმის გამო, რომ აღარ არსებობს სკოლები, ბაღები და ჩის შემთხვევაში სასოფლო მაღაზიებიც კი. ამ სოფლებში ეკლესია სალოცავებიც კი ინგრევა და კაცი არ არის მიმხედარი. ეს უნდა დასრულდეს. ჩვენ ამოქმედებთ მაღალმთიანი რაიონების შესახებ კანონს, რომელიც რეალურად შეუწყობს ხელს თის სოფლების აღორძინებას და მოსახლეობის დაბრუნებას. სოფელს ეყოლება პატრონი და ეს პატრონი მისი მოსახლეობა იქნება. სახელმწიფოს განსაკუთრებული ზრუნველობის საგანი გახდება მთიანი რეგიონების ცირე კონტინგენტიანი სკოლები. ყველა სოფელში აღდგება ბაღები და სკოლები და რადგან მათია დამოკიდებული არა მარტო განათლების საკითხი, არამედ მოსახლეობის დამაგრება და ისტორიული კუთხეების დაცლისაგან გადარჩენა, ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ. ძლიერი სოფელი არ დაგვავიწყდეს, რომ ძლიერი ქვეყნის საწინდარია და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ. გაუმარ!
რამდენადაც კარგად ვიცით, რომ ძლიერი სოფელი ძლიერი ქვეყნის საწინდარია, სწორედ ამიტომ ქართულ ოცნებას დაგეგმილი აქვს ააღორძინოს ქართული სოფელი და ამისათვის შექმნას 1 მილიარდიანი ფონდი. ამ გეგმის მიხედვით სოფლის მეურნეობაში დასაქმებული მოქალაქეები შეძლებენ გრძელვადიანი ხელმისაწვდომი და შეხავადიანი სახსრების აღებას და ამით სარგებლობას. მოწესრიგდება მიწის დაკანონების საკითხები და შეიქმნება სათანადო გარანტიები. გლეხებს ხელი შეეწყობათ მოსავლის აღებაში, დაბინავებაში, დასაწყობებაში, ბაზარზე გატანასა და გასაღებაში.